მივესალმები ჩვენი ეროვნული ბიბლიოთეკის ინტერნეტ ტელევიზიის მაყურებლებს და მე გახლავართ კოკა ფრეგაძე, თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის გერმანისტიკის დეპარტამენტის ასოცირებული პროფესორი. დღეს გადავწყვეტეთ ისე რომ გვექნება ჩვენ საუბარი მე ვიტყოდი ერთ-ერთ მნიშვნელოვან დღემდე აქტუალურ და ალბათ სულ აქტუალურ თემაზე, რასაც ქვია ქართული მოდერნიზმი, ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი. ალბათ ეს ბუნებრივიც აქტუალობის თვალსაზრისით მოდერნიზმი, ქართული მოდერნიზმი და საერთოდ ზოგადად მოდერნიზმი რამდენადაც შეგვიძლია თავეთაბეც გავიზიარებდი ჰაბერმასის ასე ვთქვათ თეზის, რომ ეს პროექტი მოდერნიზმი დღესაც დაუსრულებელია და დღემდე გრძელდება. თუ ამ თეზის გავითვალისწინებთ, მაშინ შეიძლება ითქვას, რომ ზოგადად მოდერნიზმი და ლიტერატურული მოდერნიზმი და მათ შორის ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი, როგორც ვთქვათ, ევროპული ლიტერატურული მოდერნიზმის ორიგინალური და ორგანული ნაწილი დღესაც აქტუალურია. და ეს მართლაც ესეა, თუ კი გადავხედავთ იმ ავტორებს, ვინც წარმოადგენენ ქართულ ლიტერატურულ მოდერნიზმს, ეს იგივე კონსტანტინე გამსახურდია, იგივე გალაქტიონ დაბიძე, იგივე გრიგოლ რობაქიძე და ასე შემდეგ. ცხადია, რომ ეს ის ავტორები არიან, რომელთა შემოქმედების მოდერნისტული შემოქმედების კვლევა ამოუწურავია და მუდამ გაგრძელდება და მუდამ აქტუალური იქნება, როგორც კვლევის თვალსაზრისით, ისე რეცეფციის და ასე ვთქვათ, უშუალო კითხვეულის განცდის თვალსაზრისით. რაც შეეხება ქართულ ლიტერატურულ მოდერნიზმს ამ შემთხვევაში, ჩვენ დღეს კონკრეტულად ლიტერატურულ მოდერნიზმზე გვექნება საუბარი, თორემ ქართული მოდერნიზმი ზოგადად მოიცავს უამრავ პლასს, ეს იქნება თქვათ მხატვრობა, ქანდაკება, ფილოსოფიური აზრი, კინოხელოვნება თავისთავად და ასე შემდეგ. ეს ის სივრცეა და ეს ის ფენომენებია, რაც ერთობლივად ჩაისახა ქართულ კულტურულ სინამდვილეში 10-20 წლებში. და რაც შეეხება ქართულ ლიტერატურულ მოდერნიზმს, უნდა ითქვას და ხაზი გაუსვათ და მეც ხაზს გავუსვამ ამ მომენტს, რომ ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი მისი სპეციფიკა არის ის, რომ ეს არ არის წმინდად ესთეტიური მოვლენა, არამედ ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი ასევე უნდა განვიხილოთ როგორც სოციოკულტურული ფენომენი, სოციოკულტურული მოვლენა. და რა მაქვს ხედველობაში? ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი იწყებს არა მხოლოდ წმინდად ლიტერატურულ ესთეტიკური პარადიგმების განახლებას და ცვლას, არამედ ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი ამავდროულად ანახლებს დისკურსებს, ზოგად კულტურულ და სოციოკულტურულ დისკურსებს, კერძოდ ქართული ლიტერატურული მოდერნიზმის წიაღში ისახება თვითონ ქვეყნის საქართველოს კულტურული ორიენტაციის და არა მარტო კულტურული ორიენტაციის, არამედ თვით პოლიტიკური ორიენტაციის საკითხის და კერძოდ ეს კულტურულ-პოლიტიკური ორიენტაცია უკავშირდება ცალსახად დასავლეთ ევროპას, დასავლურ კულტურულ და პოლიტიკურ ღირებულებებს, რაც სწორედ იმ პერიოდში მოცემულია დასავლეთ ევროპაში. და ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია თვითონ მოდერნისტების ტექსტები და პროგრამული სტატიები და პროგრამული თქმები, ასე ვთქვათ, თუნდაც იგივე ჩვენ ცისფერ ყანწელთა პირველ თქმა ეს მანიფესტი და თუნდაც ამ თვალსაზრისით საინტერესოა ტიციან ტაბიძის საპროგრამო წერილი ცისფერი ყანწებით და აი აქ კერძოდ იკვეთება ეს საინტერესო დეტალი. ახლა ციტატას მოგახსენებთ, წავიკითხავ აქედან ტიციან ტაბიძის საპროგრამო წერილიდან ცისფერი ყანწებით. და კერძოდ რას წერს ტიციან ტაბიძე და ეს მონაკვეთი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორედ საქართველოს და ქართული კულტურის და ქართული ლიტერატურის არა თქვათ არა მხოლოდ აი ამ სივრცის არა მხოლოდ ლიტერატურის ორიენტაციის თვალსაზრისით არის საინტერესო ეს რომ თქვათ ქართული ლიტერატურის ქართული ახალი მოდერნისტული ლიტერატურა ორიენტაციას უკვე იღებს და დაძლევს იმ რეალიზმის და იმ ძველი ქართული მე-19 საუკუნის ლიტერატურული პარადიგმების დაძლევის ამოცანები სწორედ უშუალოდ უკავშირდება ქართული ლიტერატურის მოდერნისტული პარადიგმებით და პოეტიკით განახლებას და აქ არის სწორედ სწორება
ევროპულ მოდერნისტულ ლიტერატურაზე. ეს თავისთავად ცხადია ამ საპროგრამო წერილში, მაგრამ ეს საპროგრამო წერილი სწორედ მნიშვნელოვანია იმით, რომ წმინდა ლიტერატურული ორიენტაციის გარდა აქ იკვეთება სწორედ ანტიკოლონიური, ასე ვიტყოდი, ანტიკოლონიური დისკურსები და ახალი პოლიტიკური და კულტურული ორიენტაციის სანიშნოები და ეს გახლავთ სიმბოლისტები ხას უსვამენ ამას ძალსახად, რომ ეს ცენტრი კულტურული და ლიტერატურული ახალი ორიენტაციის ცენტრი, კონკრეტული ცენტრი და პოლიტიკური ეს არის პარიზი სიმბოლისტებისათვის იგივე თქვა. პაოლო იაშვილისთვის, ტიციან ტაბიძისთვის, აი თვითონ პაოლო თავის პირველ თქმაში პირდაპირ წერს, რომ საქართველოს შემდეგ უწმინდესი ქვეყანა არის პარიზი. და შემდგომ ვიცით, რომ ამ ტექსტში ჩამოთვლილია მთელი ის კორიფეები, სიმბოლისტები. მაგრამ აქ სწორედ იკვეთება ეს მომენტი, რომ პარიზი არ არის მხოლოდ და ტიციანის ტექსტში კარგად ჩანს ეს, რომ პარიზი არ არის მხოლოდ თქვათ ლიტერატურული ორიენტაციის, ასე თქვათ, და ქართული ანუ ის სანიშნო როლს თქვათ, რომელზე ორიენტირებითაც უნდა განახლდეს ქართული ლიტერატურა. არა, პარიზი ამავდროულად კულტურული და პოლიტიკური ორიენტაციის ცენტრია. აქვე გავახსენოთ კონსტანტინე გამსახურდიას 10-იანი 20 და განსაკუთრებით 20-იანი წლების და 10-იანი წლების ბოლოს და 20-იანი წლების დასაწყისი ესეები, სადაც ასევე ხაზგასმულია გერმანიაზე პოლიტიკური და კულტურული ორიენტაცია და მეორე პოლიტიკური, კულტურული და ლიტერატურული ორიენტირი ქართული კულტურისათვის და ლიტერატურისათვის ეს არის ბერლინი. ასე რომ და ითქვას და ხაზი გაესვას ამას, რომ ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი ეს არ არის წმინდა ესთეტიკური ფენომენი, ეს ამავდროულად არის ფენომენი, რომელიც მოხაზავს ქართული კულტურის და ქართული პოლიტიკის ორიენტირებს. და აი აქვე მინდა მოგახსენოთ სწორედ ამონარიდი ტიციან ტაბიძის საპროგრამო წერილიდან ცისფერი ყანწებით. აი აქ პირდაპირ წერია სწორედ და კარგად არის მოცემული ეს ორიენტაციის ეს მთელი სპექტრი. კერძო ციტატა. მომავალ დიდ ქართულ მხატვარში, ხელოვანში, ესე იგი, უნდა შეხვდეს რუსთაველი და მალარმე. რუსთაველი მე მესმის როგორც ქართული სიტყვის შემკრები ერთეული და მალარმე ამავე აზრით ევროპის პრეზენტიზმისა და ფუტურიზმისა. შემკრები ესე იგი. ეს გზა აუცილებელია. როგორც უნდა გათავდეს ომი, აი მიაქცეთ ყურადღებას საინტერესო გადასვლა ტიციანთან. ანუ აქ ნაგულისხმებია სწორედ პირველი მსოფლიო ომი და აქ შევჩერდები. და სწორედ პირველი მსოფლიო ომია ის კატალიზატორი ქართველი ხელოვანებისათვის, ქართველი პოლიტიკოსებისათვის, ქართველი მოაზროვნეებისათვის, საიდანაც საქართველოს დიდი პოლიტიკური სარგებელი უნდა ნახოს. ეს შემთხვევითი არ არის ტიციანი ამაზე აკეთებს აქცენტს. იგივე გავიხსენოთ საქართველოს დამოუკიდებლობის კომიტეტის მუშაობა, რომელიც ჟენევაში სწორედ პირველი მსოფლიო ომის დროს წარიმართა ცხოველი მუშაობა და კონსტანტინე გამსახურდია არის სწორედ ქართველი მოდერნისტი ავტორი, რომელიც აქტიურად იღებს აი ამ კომიტეტის მუშაობაში მონაწილეობას, აქვეყნებს პოლიტიკურ ნარკვევებს, კერძოდ კავკასიან მსოფლიო ომში, კავკაზოს იმ ველტკრიგ, რომელიც 1916 წელს გამოიცა, თვალწვევი ჟენევაშივე, და იქ სწორედ ეს საკითხია დამდგარი, რა ბედიელი საქართველოს უნდა ვიყოთ მზად იმისათვის, როდესაც გათავდება ომი, და ოდესღაც ომი გათავდება ეს ომი, ეს პათოსი ეს არის ამ წერილს და აი ტიციანთანაც ეს არის. საქართველოს რა ვითარებაში აღმოჩნდა, ამ საქართველოს უნდა იყოს მზად მოცემული მომენტისათვის, რომ მან აირჩიოს კონკრეტული ორიენტაცია და თავისთავად მოხაზოს როგორც დამოუკიდებლობა სახელმწიფო. და ახლა დავუბრუნდეთ ეს ტიციანის წერილს. აი სწორედ ციტატის გაგრძელება. როგორც უნდა გათავდეს ომი, აშკარაა, წინა აზიაში ევროპა შემოაღებს კარებს და ამ დროს ჩვენ უნდა დავხვდეთ შეჭურვილი ეროვნული შემეცნებით, ეროვნული კულტურის ყველა ფოლაკებს შეკრული, რომ იყოს მთავარი მორგვი, რომელზედაც მოეხვევა ახალი იდეები. და ცხადია, ახალი იდეები ეს არის ევროპული იდეები, როგორც ესთეტიკური იდეები, ისე პოლიტიკური იდეები, რა. და ის ასევე სააზროვნო პარადიგმები ახალი. ჩვენ ვიზამთ ამას, აგრძელებს ტიციანი. მაშინ იქნება ნამდვილი რენესანსი.
და აქვე გავჩერდებით თვითონ ამ ფორმულირებაზე რენესანსია. სწორედ ამ პერიოდში ეს 1916 წელს თარიღდება ეს წერილი ტიციანისა 1917 წელს გაზეთ საქართველოში რობაქიძე აქვეყნებს სტატიას სახელწოდებით ქართული რენესანსი და ფაქტიურად ეს კოდი, ეს სიტყვა კოდი რენესანსი, ქართული რენესანსი სწორედ გულისხმობს იმას, რომ ქართული კულტურა და ქართული პოლიტიკური აზროვნება და ესთეტიკა და ასე შემდეგ სწორედ მისი რენესანსი და მისი აღორძინება უშუალოდ უკავშირდება სწორედ ქართული ცნობიერების, ახალი ქართული პარადიგმების შექმნას, სწორედ ევროპული მოდერნისტული პარადიგმების მიხედვით. აქეთ რუსთაველი და იქით მაღარმი, ანუ საფუძველი ეროვნული ტრადიცია, ოყოლებური რუსთაველი, გურამიშვილის სახით, ასე ვთქვათ, შეგვიძლია დავამატოთ და ის პარადიგმები ქართული სულიერებისა, რაც შეიქმნა თავის დროზე რუსთაველის ეპოქაში და ახალი, ასე ვთქვათ, ამ პარადიგმის ახალი გამოსახვის ფორმების მოძიება და ეს არის სწორედ ევროპის პრეზენტიზმსა და ფუტურიზმში. ანუ ამ შემთხვევაში ფუტურიზმი არ გულისხმობს ტიციანთან მხოლოდ ვიწრო ფუტურისტულ მიმართულებას. ფუტურიზმი სწორედ ფართო გაგებით, ანუ მომავალი კულტურული ორიენტაციის თვალსაზრისით და პრეზენტიზმი. სხვათა შორის საინტერესოა, რომ ეს სიტყვა ხშირად ისმის, თქვათ, ჩვენი, ასე ვთქვათ, ინტელექტუალების სიტყვათმარებაში და უკვე ტიციანთან გვაქვს ეს ფორმულირება პრეზენტიზმი. ანუ ევროპის აკმაყოფობა. და ეს არის სწორედ იმ ახალი იდეების გაზიარება, არა მხოლოდ ესთეტიკური და მოდერნისტული იდეებისაც, მინდა ესთეტიკური თვალსაზრისით, არამედ პოლიტიკური თვალსაზრისით. და ეს გულისხმობს სწორედ ორიენტაციას ევროპაზე, ევროპულ ღირებულებებზე, პარიზზე, ორიენტაცია ბერლინზე და ხას უსვა. აი აქ იკვეთება ისევ და ისევ და აქ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი და ქართული მოდერნისტები ესენი ერთის მხრივ რა თქმა უნდა არიან ქართული ლიტერატურის განმაახლებლები და ახალი, ასე ვთქვათ, უფრო ახალი ხარისხის და ახალი ეტაპის, ასე ვთქვათ, წინამძღოლები ქართული ლიტერატურის ისტორიაში, ქართული მოდერნიზმის დამფუძნებლები და ახალ ხარისხში ახავთ მათ ქართული მწერლობა და მე ვიტყოდი, არ იქნება ალბათ გადაჭარბებული, რომ ვიტყოდი, რომ ევროპულ ხარისხში აყავთ და მე ვფიქრობ, რომ ამ ავტორებმა გამსახურდია რობაქიძემ, გალაქტიონმა და ასე შემდეგ, ქართული მწერლობა და გაიყვანეს მართლაც ევროპულ, ასე ვთქვათ, კონტექსტში და შეიყვანეს. უბრალოდ საბჭოთა პერიოდის კვლევებმა და საბჭოთა პერიოდმა სამწუხაროდ ვთქვათ, ეს ხაზი, ეს მომენტი ვთქვათ, მიჩქმალული იყო წყადია და არავინ ხაზს არ უსვამდა ქართველი მოდერნისტების აი ამ გადამწყვეტ როლს იმის თვალსაზრისით, რომ ქართული მწერლობა რაღაცნაირად უკვე ჩაეწერა საერთო ევროპული ესთეტიკის და პარადიგმებისა და პოეტიკის კონტექსტში. ეს მათი დამსახურებაა, ჩვენი ქართული მოდერნისტების, მაგრამ ქართული მოდერნისტების დამსახურება ეს არ არის წმინდა ესთეტიური დამსახურება, არამედ ის მათი დამსახურება არის ის, რომ ვთქვათ, საქართველოს ისინი იღწვოდნენ იმისათვის, რომ ისინი თავიანთ თავს მოიაზრებდნენ სწორედ როგორც ახალი ქართული კულტურისათვის და ქართული პოლიტიკური აზრისათვისაც, ასე ვთქვათ, ახალი პარადიგმების დამსახავ, ასე ვთქვათ, ავტორებადაც მოიაზრებდნენ თავს. აქვე შეგვიძლია გავუხსენოთ იგივე ვთქვათ, კონსტანტინე გამსახურდიას აქ ამუნარიცაც მოვიდა მცირეს თავის ექსპრესიონიზმის მანიფესტში თუ რასაც ხადებს კონსტანტინე გამსახურდია პირდაპირ წეს, რომ ჩვენ უნდა გადავლახოთ ქართული კულტურის ეთნოგრაფიული მიჯნები. აი ეს არის მნიშვნელობა. ამაში იგულისხმება ამ ეთნოგრაფიული მიჯნების გადალახვა, სწორედ იგულისხმება, რომ ქართული კულტურა თავისი ფართო გაგებით, მისი ხელოვნება, მისი ლიტერატურა, მისი ვთქვათ, პოლიტიკური აზროვნება და ასე შემდეგ, სწორედ მან უნდა დაძლევოს ის პროვინციალიზმი, ის შეზღუდულობა, რაშიც აქ მთელი 117 წლის განმავლობაში საქართველო იმყოფებოდა ვითარებაში და ამყოფებდა ამ ვითარებაში რუსეთის იმპერია და ეს მდგომარეობას. ასე რომ აი ეს არის მნიშვნელოვანი მომენტი ქართული ამასაც მე რატომ უსვამ ამას ხას რომ მომავალ კვლევებში და განსაკუთრებით ეს ჩვენი კულტუროლოგების არა მარტო ლითოდნეების, არამედ სწორედ ქართულმა კულტუროლოგებმა, სოციოლოგებმა, სოციალ ფილოსოფოსებმა და
ქართული კულტურის, ისტორიის და ლიტერატურის კვლევარებმა ქართული მოდერნიზმის ამ ასპექტსაც უნდა მიაქციონ ყურადღება და ქართული მოდერნიზმი ჩვენ უნდა შევისწავლოთ არ მხოლოდ წმინდად ლიტერატურული თვალსაზრისით, არამედ სწორედ კულტუროლოგიური თვალსაზრისითაც და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე ამ თვალსაზრისით უნდა ვახსენო ძალიან ასე ვთქვათ საეტაპო წერილი, ვიტყოდი ქალბატონ ბელა წიფურიას, მისი წერილი გახლავთ მოდერნისტული გამოცდილება საქართველოში და ქალბატონი ბელა სწორედ აი ამ დამსახურებას ასე ვთქვათ უსვამს პირველ რიგში ამას უსვამს ხას. ცხადია ლიტერატურულსაც, მაგრამ ქართული ლიტერატურული მოდერნიზმის დამსახურება არ არის წმინდად ესთეტიკური, არამედ ეს არის კულტუროლოგიური, კულტურტრეგერული და პოლიტიკური და სწორედ ქალბატონი ბელა თავის წერილში სწორედ ამას უსვამს ხას, რომ ქართული მოდერნიზმის შიგნით სწორედ ეს ანტიკოლონიური დისკურსები იკვეთება და ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი არის ის სივრცე, სადაც ხდება სწორედ ახალი ორიენტირების მონიშნა, ორიენტაცია პარიზზე, ბერლინზე, ასე ვთქვათ, ანუ მთელს დასავლურ კულტურაზე და ახალი პარადიგმების და ახალი ორიენტირების დაფუძნება. აი სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი ქართული ლიტერატურულ მოდერნიზმში, ეს ასპექტიც. და მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით უნდა გაგრძელდეს ყველა, ვინაიდან სწორედ საბჭოთა პერიოდში აი ეს მომენტი სწორედ მიჭკმალული იყო თქვა იგივე კონსტანტინე გამსახურდიას მოდერნისტული პერიოდი, მიჭკმალულია გალაქტიონის მოდერნისტული პერიოდი რა კვლევებში და ეს სწორედ ეს დამსახურება, ანუ თქვა და აი და მაინც ხაზი ესმება რომ თქვა აი მხოლოდ თქვა რუს ავტორებთან ქონდა თქვა ურთიერთობა ქართულ მოდერნისტებთან და თვითონ სხვა არ არსებობდა რა თქვა მაშინ როდესაც ქართული მოდერნიზმი ზოგადად და კერძოდ ლიტერატურული მოდერნიზმი იმით არის საინტერესო რომ განსხვავებით იგივე ქართული რომანტიზმისაგან, ასე ვთქვათ, ქართულ მოდერნიზმს ზოგადად და კერძოდ ლიტერატურულ მოდერნიზმს სწორედ უშუალო კავშირი ჰქონდა ევროპასთან და არა თქვათ შუალობითი. ანუ თუნდაც ის გარემოება გავითვალისწინოთ რომ ყველა ქართველი მოდერნისტი ავტორი თითქმის ყველა თქვა იქნება ეს მწერალი თქვა ხელოვანი სხვა დარგისა ისინი უშუალოდ მთელი წლების განმავლობაში იგივე კონსტანტინე გამსახურდია იგივე გრიგოლ რობაქიძე იგივე ნიკოლოზ ტიფანიძე იგივე ერეკლე ტატიშვილი იგივე სხვა წარმომადგენლები ქართული მოდერნიზმის იგივე შალვა მუცუბიძე იგივე თქვა კონსტანტინე კაპანელი დიმიტრი უზნაძე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მთელი ეს პლეიადა იგივე ქართველი მხატვრები იგივე შალვა ქიქოძე იგივე დავით კაკაბაძე, ელენე ახვლედიანი, ლადო გუდიაშვილი, ანუ ეს მთელი ეს პლეიადა, თქვა ქართველი მოდერნისტების ასე ვთქვათ. იგივე არ დაგვაგვიწყდეს ჩვენი უდიდესი მოქანდაკე იაკობ ნიკოლაძე. ეს ის ასე ვთქვათ თაობა, ანუ ეგრეთ წოდებული რაინდალეული თაობა, ასეც შეგვიძლია ვწოდოთ, ან სენადალეული თაობა, ანუ ფაქტიურად თერგდალეული თაობა ჩაანაცვლა რაინდალეულმა თაობა. ანუ აქ კარგად ჩანს ეს მომენტი. ანუ ეს თაობა, რომელიც უშუალოდ წლების განმავლობაში ცხოვრობენ ევროპაში, მოღვაწეობენ ევროპაში, ეცნობიან ევროპული ახალი უახლესი ლიტერატურული მიმდინარეობების ახალ იდეებს, იგივე თქვათ ეცნობიან უშუალოდ ორიგინალში ტექსტებს, აქვთ ურთიერთობა ადგილობრივ წრეებთან, იგივე ეცნობიან აი ახალ პარადიგმებს, ახალ ავტორებს, ფილოსოფოსებს, იგივე ნიცშე, ბერგსონი, ფროიდი და ყველაფერი ეს არის იმის წინაპირობა, ქმნის იმის წინაპირობას, რომ ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი ამ შემთხვევაში ფუძნდება როგორც ასე ვთქვათ ის ფენომენი, რომელსაც უშუალო კავშირი, უშუალო ინსპირაცია, უშუალო შთაგონება აქვს, ასე ვთქვათ, ევროპული მოდერნიზმისაგან და ამ ინსპირაციას უშუალოდ იღებს სწორედ ევროპული მოდერნიზმისაგან. რაც შეეხება თვითონ იმ სიახლეებს თქვათ, რაც ქართველმა მოდერნისტებმა აი განახლებას, რადიკალურ რევოლუციურ განახლებას, რაც ქართულმა მოდერნისტებმა შეიტანეს თქვათ ქართულ მწერლობაში, ცხადია, აქ არის მთელი მიმართულებები. ჯერ ესეთი უნდა ითქვას, რომ ქართულ ლიტერატურულ მოდერნიზმში დაინერგა და გადმოტანილი იქნა ის ლიტერატურული მიმდინარეობები. სული სახით არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გვაქვს ჩვენ
ფენომენები, რასაც ქვია ქართული სიმბოლიზმი, ქართული ექსპრესიონიზმი, ასევე ქართული იმპრესიონიზმი შეიძლება ითქვას. და ავანგარდისტული მიმდინარეობა. ეხლა სხვა საკითხი, ეხლა რამდენად ასე ვთქვათ, მასშტაბურია ეს ყველაფერი, მაგრამ თვალსაჩინო შეიძლება ითქვას, რომ ქართული სიმბოლიზმისა და ქართული ექსპრესიონიზმის სახით და იმ ავტორების სახით, რომლებიც წარმოადგენენ ამ ორ მძლავრ მოდერნისტულ ლიტერატურულ მიმდინარეობას, კერძოდ გალაქტიონ ტაბიძე, კონსტანტინე გამსახურდიან, გრიგოლ რობაქიძე, ჩვენ გვაქვს სწორედ ევროპული განზომილების ავტორები, შეიძლება ითქვას ამ თვალსაზრისით. და გარდა ამისა არიან სხვა ავტორებიც, იგივე დემნა შენგელაი, იგივე მიხეილ ჯავახიშვილი, იგივე ნიკოლო ტიფანიძე და თუნდაც სხვა ავტორებიც, თქო, იგივე ცისფერ ყანწელები, რომელთაც დიდი წვლილი მიუძღვეთ იმაში, რომ ქართული მოდერნიზმის სპექტრი არის სწორედ მრავალფეროვანი და ასე ვთქვათ, მრავალი მიმართულების შემცველი. გარდა ამისა, ის რომ ქართული მოდერნიზმი არ არის რაღაცა ესეთი სტიქიური მოვლენა, ან მოდას აყოლა და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანი გავითვალისწინოთ ისიც, რომ ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი არის თვითრეფლექტირებადი, ასე ვთქვათ, ფენომენი. ეს თან ვთქვათ, თავის თავს შეიმეცნებს და თავის თავს მოიაზრებს და გაიაზრებს, როგორც ახალი სიტყვა ქართულ წერილობაში და ეს არ არის რაღაცა სტიქიური მოვლენა. ამის დასტური ეს, რომ სწორედ სიმპტომატურია, რომ ყოველი ანუ ვთქვათ, ახალი ლიტერატურული მიმდინარეობის დაფუძნებას სწორედ ეს გარკვეული საპროგრამო ტექსტები უძღვის, ასე ვთქვათ, მთელი რიგი ტექსტებისა, იგივე ვთქვათ, ცისფერ ყანწელთა მანიფესტი, იგივე კონსტანტინე გამსახურდიას ექსპრესიონიზმის მანიფესტი. რა, გარდა ამისა, ვთქვათ, ფართოდ არის გაშლილი სწორედ ლიტერატურული ცხოვრება. ყველა ეს ლიტერატურული დაჯგუფება და მიმდინარეობა აქვეყნებს თავის საპროგრამო წერილებს, თავის საკუთარ საპროგრამო ჟურნალებსა და გაზეთებში. რა, მთელი, ასე ვთქვათ, აგერ ამის თვალსაჩინო ნიმუშია თუნდაც ახლახან გამოცემული ქართული ლიტერატურის მუზეუმის მიერ შესრულებული ბრწყინვალე პროექტი, როდესაც 4 უზარმაზარი ტომია, 4 უზარმაზარ ტომში შევიდა იმ პერიოდის ქართული ლიტერატურული გაზეთებია თავმოყრილი, ვთქვათ, იგივე ცისფერი ყანწები, იგივე ჰაშორიეს 4, უამრავი, რა ჩამოთვლის იმას, იგივე მეოცნებენი ამორები, იგივე კონსტანტინე გამსახურდიას გამოცემები, იგივე ლომისი იქნება, საქართველოს სამრეკლო, უამრავი, ანუ ფაქტიურად უამრავი მრავალფეროვანი ლიტერატურული და საზოგადოებრივი ჟურნალ-გაზეთი გამოდის და გამოსცემენ თვითონ ქართველი მოდერნისტები და იქ სწორედ ხდება ამ ყველაფრის გააზრება, იმ ახალ-ახალი ფენომენების, რაც ჩნდება ევროპულ მოდერნიზმში და თქვათ ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი რაღაცნაირად ცდილობს დაეწიოს იმ ახალ იდეებს და ახალ ტენდენციებს ლიტერატურაში, რაც არის ევროპულ მოდერნიზმში. ამდენად ეს ფენომენი ქართული მოდერნიზმის, ეს არ არის ხალხსუსური, ეს არ არის ჩვეულებრივი შემთხვევითი რაღაცა გაუაზრებელი სტიქიური მოვლენა. ეს არის სრულიად გააზრებული გარკვეულ კონკრეტულ პროგრამულ წიაღსვლებზე და თვითრეფლექსიაზე გააზრებული ფენომენი. და გარცადაც მოცემულია, ასე ვთქვათ, სოლიდური თეორიული განაზრებანი მიმდინარე მოდერნისტულ ლიტერატურულ პროცესებზე და არა მარტო ლიტერატურულ პროცესებზე, არამედ საზოგადოებრივ, კულტურულ, პოლიტიკურ პროცესებზე და სწორედ ეს ხალხია, ქართული მოდერნისტები არის ის პიროვნები, რომელთაც ქართულ სინამდვილეში შემოყვათ ახალ-ახალი სახელები, ნიცშე, ბერგსონი, შპენგლერი, ფროიდი, ანუ ეს ის მოაზროვნეები, რაზეც დგას საერთოდ ზოგადად მოდერნისტული პარადიგმა. სხვა ავტორებიც ახლა გადავხედოთ, თქვათ, იგივე წერილები, რომელთა სახელებით შემოდის, თქვათ, ქართულ სინამდვილეში ის უცხოელი მწერლები, თქვათ, პლეიადა შემოყავთ ქართულ მოდერნისტებს, იგივე სიმბოლისტები, ფრანგის სიმბოლისტები, გერმანელი ექსპრესიონისტები. ასე რომ ჩვენ სასახოვნო ვთქვათ, რომ ქართული ლიტერატურული მოდერნიზმი ეს არის, ასე ვთქვათ, ყოველივე ამის გათვალისწინებით, ეს არის ფენომენი, რომელიც უშუალოდ სათავეს იღებს თავის პირველ წყაროებიდან, ანუ ვთქვათ, მას უშუალო კონტაქტი აქვს ევროპულ მოდერნიზმთან ზოგადად და ამ შემთხვევაში ლიტერატურულ მოდერნიზმთან. და მე ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი მთავარი დამსახურება ასევე წმინდა ესთეტიკური თვალსაზრისით, რაც არის ქართული მოდერნიზმის, არის ის, რომ
სწორედ ქართული მოდერნიზმის წიაღში და ქართულმა მოდერნიზმმა მოახერხა ის რომ როგორც იქნა რეალურ ფაქტად იქცა ლიტერატურის ახალი ჟანრის, კერძოდ რომანის დაფუძნება, ქართული რომანის დაფუძნება. მე ძალსაღად ვიტყვი რომ ქართული რომანი, როგორც ასეთი ეს ფენომენი, სწორედ უკავშირდება ქართულ ლიტერატურულ მოდერნიზმს, იმიტომ რომ ეს ჟანრი აქამდე არ არსებობდა ქართულ სინამდვილეში, კერძოდ მე-19 საუკუნეში ვერ ჩამოყალიბდა ქართული რომანი და ამას ჰქონდა თავის კონკრეტული მიზეზები და მე დაუბრუნდები ამ მიზეზებს, მაგრამ აქ ვიტყვი და ხაზს გავუსვამ, რომ სწორედ ქართული ლიტერატურული მოდერნიზმია და კერძოდ კონსტანტინე გამსახურდია ეს ავტორები გრიგოლ რობაქიძე, დემნა შენგელაია, მიხეილ ჯავახიშვილი, რომლებიც ასე ვთქვათ, ქართულ ლიტერატურულ სივრცეში და სინამდვილეში აფუძნებენ ახალ ლიტერატურულ ჟანრს, კერძოდ რომანს და სწორედ მათი დამსახურებაა, რომ როგორც იქნა საბოლოოდ, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბდა და შეიქმნა ქართული რომანი. ნუ ხარია ახლა ჩვენ იყო, ვთქვათ, აი ამ რომანებს ვთქვათ და ვთქვათ, რომ 20-იან წლებში, ესე ვთქვათ, ერთმანეთის შემთხვევაში არ არის, სწორედ 20-იან წლებში, აი, სწორედ მოდერნიზმი 20-იან წლების დასაწყისში პირველ ნახევარში ეს სადაც არის, ვთქვათ, კულმინაცია ქართული მოდერნიზმის, სწორედ ერთმანეთის მიყოლებით იქნება სწორედ მოდერნისტული რომანები. ზოგადად იქნება საბოლოოდ როგორც იქნება ჩამოყალიბდება ქართული რომანი და კერძოდ მოდერნისტული რომანი. გავიხსენოთ იგივე კონსტანტინე გამსახურდიას, დიონისოს ღიმილი, გრიგოლ რობაქიძის, გველის პერანგი, იგივე დემნა შენგელაიას, სანავარდო. ეს არის ვთქვათ პარადიგმატული ქართული მოდერნისტული რომანები და ამავდროულად არაწმინდად მოდერნისტული რომანები, არამედ ეს არის ფაქტიურად პირველი ქართული რომანები თავისი კლასიკური გაგებით. ჟანრის კლასიკური გაგებით. კი, მართალია 10-იან წლებში ჩვენ არ უნდა დავიწყოთ ისიც რომ ვთქვათ ვასილ ბარნოვი ქმნის ეგრეთ წოდებულ ისტორიულ რომანებს, მაგრამ ეს არის იგივე მიმხრალი შარავანდეთი, ტრფობა წამებულთა, მაგრამ ეს ამას ჩვენ ვერ განვიხილავთ, ასე ვთქვათ. იმ ცდად რომანის დაფუძნებისა, რასაც ვქვიათ, თვისობრივად ახალი რომანი და ახალი ქართული რომანი. რამდენადაც ეს მოგეხსენებათ, ეს არის ვთქვათ ისტორიული რომანები და ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ ისტორიული რომანის ჟანრი მაინდა-მაინც ვთქვათ ვერ უნდა განვიხილოთ ჩემი აზრით აი ფენომენად, საიდან ჩვენ შეგვიძლია ახლა დავიწყოთ რომ აი ამ პერიოდში ჩამოყალიბდა ქართული რომანი. არა, ეს არის ვთქვათ იგივე ვთქვათ იმ ტრადიციის გაგრძელება, რაც იყო ვოლტერ სკოტთან ის ეგრეთ წოდებული ისტორიული რომანებისა. თვისობრივად იქ ვთქვათ ესთეტიკის და პოეტიკის თვალსაზრისით მოდერნისტულობისა. იქ არ არის ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ქართული მოდერნისტული რომანით იწყება ზოგადად ქართული რომანის ასე ვთქვათ დაფუძნება და შემდგომ გაგრძელდება ეს ხაზი. და აი ბარემ ითქვას ისიც, რატომ თუნდაც იგივე მე-19 საუკუნეში ხა იქით რაღაც ჩავამავდები მე-18 საუკუნეს. მე-19 საუკუნეში თუნდაც ყალიბდება კლასიკური თუნდაც რეალისტური რომანი, რომანტიკული რომანებია რა. რატომ არ ხდება თქვა ამას თავისი ახსნა აქვს, თავის კონკრეტული ახსნა. რატომ ვერ ყალიბდება ქართული რომანი? ამას ძალიან მარტივი ახსნა აქვს, იმდენად რამდენადაც თვითონ რომანის ჟანრია. თავისი სპეციფიკა ამ ჟანრის არის ის, რომ თქვა რომანმა უნდა მოიცვას მთელი მასშტაბი კოსმიურობისა, მთელი თქვა პანორამა, მთელი ასე თქვა ისტორიული პროცესისა, მაგრამ საქართველოში მოგეხსენებათ, რომ მე-19 საუკუნეში ეს მსგავსი პანორამულობა და მასშტაბურობა არ არის, იმდენად რამდენადაც არის ძალიან ასე ვთქვათ, ცხადი ობიექტური ვითარება. მოგეხსენებათ, რომ საქართველო არის რუსეთის ასე ვთქვათ, კოლონიური დანამატი, ასე ვთქვათ, წარმოადგენს პროვინციას, რუსეთის განაპირა პროვინციას და ასეთ შეზღუდულ კულტურულ, პოლიტიკურ, სოციალურ ვითარებაში ბუნებრივია, რომ ვერ ჩამოყალიბდება ლიტერატურის ის მასშტაბური და პანორამული ჟანრი, რასაც ქვია რომანის ჟანრი. და ცხადია, ქართული პროვინციული ყოფა და თვალსაჩინო არ იძლეოდა იმის საშუალებას, რომ თქვა ისეთი მასშტაბები აეღო თქვა ქართულ მწერალს, რომ თქვა განხილულიყო თქვა სოფლიო კოსმიური დრამატული სიტუაციების, რაც არის თქვა იგივე ბალზაკთან, ტოლსტოისთან, დოსტოევსკისთან და ასე შემდეგ, ან დიკენსთან, რა. და ცხადია, ქართული
ყოფა 19 საუკუნის გამოიწურებოდა რითი თქვა პროვინციული და ისიც დავამატოთ რომ урбанистული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი რომ თქვა ჩამოყალიბდეს რომანის ჟანრი და განვითარდეს ეს არის урбанистული განვითარება და მოიხსენებათ 19 საუკუნეში არანაირ урбанизმსა და კლასიკური გაგებით урбанистულ განვითარებაზე საუბარი ზედმეტია თბილისის წარმოადგენს მოიხსენებათ ერთ-ერთ განაპირა პროვინციულ ქალაქს და კლასიკური გაგებით урбанизმი აქ არა გვაქვს რომ ხელი შეწყობოდა ამით არათა შემთხვევაში არის პარიზი არის ლონდონი და არის ბერლინი და ეს კლასიკური урбанистული ქალაქები სწორედ თავაზობენ კლასიკურ ასე ვთქვათ რომანებს არა იგივე იქნება ზოლას რომანებიც შეგვიძლია ცხადია ვახსენოთ და ფლობერის არა ამდენად ეს შეზღუდული პროვინციული ყოფა და კოლონიური ყოფა სწორედ არიძლეოდა იმას რომ თქვა თემატიკა მრავალფორმოვანი ყოფილიყო იგივე თქვა რა არის ქართული ყოფა ეს არის თქვა სოციალური გაჭირვება ქართული კოლონიური ყოფა დაჭაგრული ყოფა მოშლილი საზოგადოების ფენები მათი მოშლილი ფუნქციები და სწორედ ეს გააკრიტიკა ილია ჭავჭავაძეს ქართული უფუნქციო კოლონიური პროვინციული ყოფა თავის ლუარსაბ თათარიზეში და ამდენად ის სოციალური პრობლემატიკა ის პროვინციული ყოფის პრობლემატიკა თქვათ და სოციალური ურთიერთობის პრობლემატიკა რასაც ასახავდნენ ქართველი მწერლები 19 საუკუნეში ამისთვის აბსოლუტურად საკმარისი იყო თქვათ პროზის ის ჟანრები რაც არის ნოველა რაც არის ვრცელი რომანი და ჩვენ ასეთი ბევრი ვიცით თქვათ იგივე ჭონქაძის ასე ვთქვათ ისტორიული მოთხრობა სურამის ციხე იგივე დავით კლდიაშვილის მოთხრობები იგივე ილიას მოთხრობები ანუ ეს არის ის პროზაული ტექსტები ანუ ის ჟანრები ანუ ცელი მოთხრობები ასე ვთქვათ რაც სრულიად საკმარისია იმ ამოცანის დასაკმაყოფილებელად და გადმოსავსემად რასაც ქვია პროვინციული კოლონიალური ქართული შეზღუდული ყოფის ასუსო ყოფის და არა ყოფიერების და ყოფის ასახვა, მისი კრიტიკა და მიუღებლობა. ამდენად ასეთ ვითარებაში ცხადია ასეთი რომანის კლასიკური რომანის ჟანრის ადგილი არ უნდა. თვითონ მწერლების თვალსაჩინო შეზღუდული იყო, იმდენად რამდენადაც ჩვენს მწერლებს 19 საუკუნეში, იმდენადაც არ იყო ეს ინტენსიური მათი მიმოქცევა, ასე ვთქვათ, დასავლეთში. თვითონ ჩვენი მწერლების თვალსაჩინოც ამდენად შეზღუდული იყო. ან ჩვენი მწერლების თვალსაჩინოც თვითონ პროვინციული ყოფის, ქართული პროვინციული 19 საუკუნის ქართული პროვინციული ყოფის შეზღუდულობა განაპირობებდა და ზღუდავდა და ამდენად აი ეს მთელი რიგი ფაქტორებისა რაც იწვევდა იმას რომ ვერა და ვერ ჩამოყალიბდა 19 საუკუნეში ქართული რომანი და ამ თვალსაზრისით საინტერესოა სწორედ კონსტანტინე გამსახურდიას დაკვირვება და მე სწორედ ჩემი ეს დისკურსი სწორედ აქედან მოდის კონსტანტინე გამსახურდიას ამ დაკვირვებიდან ჩემთვის ეს მისაღებია. ერთოდ დიონისოს ღიმილის მეორე გამოცემის ბოლო სიტყვაში სწორედ აი ამ პრობლემატიკას შეეხო თუ რატომ ვერ ჩამოყალიბდა თქვა თავის დროზე კერძოდ 19 საუკუნეში ქართული რომანი. იგი წერს ციტატის დასაწყისი. ცნობილია გასული საუკუნის, ესე იგი 19 საუკუნის ქართულ სიტყვაკაზმულ მწერლობას კულტურული რომანის ტრადიცია არ დაუტოვებია ჩვენთვის. ცალკეული ცდები რომანის დაწერისა 19 საუკუნის ქართულ მწერლობაში უპირატესად სოფლურ ყოფას ემყარებოდა. მემამულეთა წრეს, ხოლო პერსონაჟების ამგვარი პროზისას უკულტურო მემამულენი, თავადები, აზნაურები, მღვდლები და გამოსწავლელი მასწავლებლები შეადგენენ. ან ფაქტიურად კარგად არის მინიშნებული თუ რა არის რა ტიპის არის 19 საუკუნის ქართული კულტურული ყოფა, სრული პროვინციალიზმი და ცხადია პროვინციალურ ყოფას თავისი პროვინციალური პერსონაჟები ახასიათებს, თქვა თავის შეზღუდული თვალსაჩინო და ჩვენ კარგად მოგვიხსენება თქვა თუნდაც კლდიაშვილის მოთხრობები, ილიას მოთხრობები, იგივე ეგნატე ნინოშვილის მოთხრობები თუ რა ტიპის პერსონაჟებთან აქვს საქმე, ყოველდღე მართლაც ჭალებში, არც შეიძლება უკულტურო განმათლებელ, ასე ვთქვათ, შეზღუდული თვალსაჩინოს პერსონაჟებთან აქვს საქმე რა და ბუნებრივია ასეთ ვითარებაში არ უწყობს ეს ყოველივე ხელს იმას რომ ასეთ ვითარებაში ჩამოყალიბებულიყო ქართული რომანი. ანუ დეფიციტია ცხადია ისეთი ტიპის პერსონაჟებისა, ისეთი ტიპის კულტურული პერსონაჟებისა,
რომლებიც იქნებიან უაღრესად განათლებული და განათლებული სწორედ ახალი ევროპული აზროვნების სააზროვნო იდეებით არა. და აი სწორედ შემდგომ პერიოდში 20-იან წლებში, როდესაც ქართული მოდერნიზმი თავის კულმინაციაშია 20-იან წლების დასაწყისში პირველ ნახევარში. აი სწორედ აქ ჩნდება და შემთხვევითი არ არის ეს რომ აქ ჩნდება სწორედ ქართული რომანი თავისი კულტურული პერსონაჟების, ანუ ფართო მასშტაბის სააზრო და თვალსაჩინოს მატარებელი პერსონაჟების, ევროპული მასშტაბის, ასე ვთქვათ, პერსონაჟები, აზროვნებით, ქცევით, კოსმიური ტკივილების შემცველი პერსონაჟები და აგეთი დეტალი შემთხვევით არის, რომ ეს პერსონაჟები ქართული პროვინციული შეზღუდული ყოფის ფარგლებში კი არ გადაადგილდებიან, არამედ ეს პერსონაჟები ახალი ქართული რომანის და კერძოდ მოდერნისტული რომანის პერსონაჟები სწორედ მთელ სოფლიოში გადაადგილდებიან. კერძოდ იგივე გავიხსენოთ დიონისოს ღიმილის თავარი პერსონაჟი კონსტანტინე სავარსამი სად გადაადგილდება? ჯერ ესეთი ის არის, ვთქვათ, ცოდნე ევროპული სულიერების, ევროპული მასშტაბური ახალი იდეების და როგორც კონსტანტინე გამსახურდია უწოდებს, ასე ვთქვათ, კულტურული პერსონაჟია თვალსაზრისით რა. და სწორედ ხას უსვამს, რომ აი ასეთი ტიპის პერსონაჟები პირველად შემოვიყვანეთ დიდი სულიერი კულტურის მატარებელი კიპერი, მე შემოვიყვანეო, ასე ვთქვათ, ხას უსვამს პირველად და ეს ფაქტია, ვთქვათ. კი აქ შეიძლება ცოტა თავმომწონედაც ამბობს ბატონი კონსტანტინე, მაგრამ ამას ფაქტს, ყოველ შემთხვევაში ობიექტურად მართლაც ესია, რომ მისი რომანი დიონისოს ღიმილი, რომელიც 1924 წელს გამოვიდა 25 წელს, სწორედ თავაზობს ასეთი ტიპის ახალ პერსონაჟს. დიდი სულიერი კულტურის და გამოცდილების და მოდერნისტული გამოცდილების მატარებელ პერსონაჟს, კონსტანტინე სავარსამიძეს. და რა თავარია, სად გადაადგილდება ეს პერსონაჟი? არა სადღაც, თქვა, პროვინციულ ქართულ სოფლებსა და ქალაქებში, არამედ პარიზში, რომში, ბერლინში. აქვე გავიხსენოთ გრიგოლ რობაქიძის პერსონაჟი არჩიბალდ მეკეში. სად გადაადგილდება ეს? ისიც გადაადგილდება მთელ სოფლიოში. ლონდონში, შემდგომ მესოპოტამიაში, ირანში, საქართველოში, რა. მაგრამ უკვე მოდერნისტულ საქართველოში ეს 10-იან წლების ბოლო, 20-იან წლების დასაწყისია, რა. ამდენად ჩვენ უკვე ფაქტია, ჩვენ უკვე საქმე გვაქვს ახალი ტიპის ქართულ პერსონაჟებთან, რომლებიც თქვათ გადაადგილდებიან მთელ სოფლიოში. და რაც თავარია, ხადია, ახსენეთ, რომ ქართული მოდერნისტული რომანი, ქართული მოდერნისტი ავტორების დამსახურება, იმდენად რამდენად თვითონ ქართული მოდერნისტები იყო, თქვათ, აი ესთეტიკურ პარადიგმებსა და პოეტიკას ნაზიარები, იმ იდეებს ნაზიარები, ნიჩე, ბერგსონი, შოპენჰაუერი, კირკეგორი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რაც თავარია, ისინი ამავდროულად ნაზიარები იყვნენ ახალ კულტურულ სივრცეს, ურბანისტულ სივრცეს და ეს არის მნიშვნელოვანი სწორედ. აი ამ ახალ მოდერნისტული კულტურის სივრცეს იმთავითი ურბანისტული სივრცეა და შემთხვევითი არ არის სწორედ, რომ ისინი ქალაქებში გადაადგილდებიან, დიდი ევროპის დიდ ქალაქებში, ასე ვთქვათ, გადაადგილდებიან ქართველი მოდერნისტი ავტორების მოდერნისტი პერსონაჟები და ეს არის მნიშვნელოვანი ამდენად და რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი, აი სწორედ ხას უსვამ, რომ როგორც იქნა საბოლოო ჯამში 20-იან წლებში, მე-20 საუკუნის 20-იან წლებში, როგორც იქნა ქართული ალიბდება, ისახება და ვითარდება და ჩაისახა ერთხელ და სამუდამოდ ქართული რომანი, ქართული მოდერნისტული რომანი და მე ვიტყოდი ქართული ლიტერატურული მოდერნიზმის უდიდესი დამსახურება არის ის, რომ ჩვენ გაგვაჩნია, ასე ვთქვათ, დღეს უკვე გაგვაჩნია წადია სხვადასხვა ესთეტიკისა და პოეტიკის, მაგრამ საწყისები სწორედ ქართულ მოდერნიზმშია, ქართულ მოდერნიზმში, რომელიც საფუძვლოს უყურის ერთხელ და სამუდამოდ საფუძვლოს უყურის ქართულ მოდერნისტულ რომანს და ზოგადად რომანს. და რაც შეეხება სხვა ჟანრებს, ხადია ესეც უნდა ვახსენოთ. ქართული ლექსი და გალაქტიონი და მისი გალაქტიონის არტისტული ყვავილები, ეს არის საერთოდ კოსმიური მასშტაბები, რაც ქართულმა სიმბოლიზმმა გალაქტიონის სახით მიანიჭა ქართულ ლექსს და მოგვეხსენება ჩვენ, რომ ქართული ლექსის პროვინციულობა როდესაც მთელი 900-იან და 1000-იან წლების მანძილზე ქართული ლექსი, როგორც მეტრიკის, როგორც პოეტიკის თვალსაზრისით, როგორც თემატიკის თვალსაზრისით, ხადია იყო კატასტროფულ ვითარებაში. იმდენად
რამდენადაც ქართული ლექსი 900-იანი და 1000-იანი წლებისა ეს იყო ეპიგონური თავისი არსით და სადაც იყო ცალსახა მიბაძვა აკაკი წერეთლის პოეტური ესთეტიკისა და პოეტიკის. Ამდენად ეს რევოლუციური გარდაქმნა ქართულ ლექსში, ქართულ პოეზიაში და ესეც ცხადია ქართული ლიტერატურული მოდერნიზმის და ამ შემთხვევაში ქართული სიმბოლიზმის დამსახურება გალაქტიონის სახით და თქვა ჩვენ საპროგრამო კრებული არტისტული ყვავილების სახით, სადაც არის მართლაც კოსმიური მასშტაბები. და პლუს ამას არ უნდა დავიწყოთ იგივე გალაქტიონის 20-იანი წლების ასე ვთქვათ პოსტსიმბოლისტური პოეზია, სადაც ასევე დიდი მასშტაბებია და დიდი სიახლეებია პოეტიკის თვალსაზრისით. და ასევე გავხსენოთ ჟანრობრივი წინსვლა დრამის თვალსაზრისით, როდესაც 10-იან 20-იან წლებში იქნება ქართული მოდერნისტული დრამები და ამაში დიდი დამსახურება მიუძღვის სწორედ გრიგოლ რობაქიძეს, როდესაც 1913 წელს იგი ქმნის, ასე ვთქვათ, მართლაც მოდერნისტულ განახლებულ ქართულ დრამატულ ნაწარმოებს ლონდას, ექსპრესიონისტულ, ასე ვთქვათ, დრამა მისტერიას, რასაც მოყვება ლამარა, ასევე ექსპრესიონისტული დრამა მისტერია, ასევე მალშტრემი, რობაქიძისავე და ასევე არ დაგვავიწყდეს ამავე პერიოდში 10-იან წლების ბოლოს კონსტანტინე გამსახურდიას ექსპრესიონისტული დრამა გარსი მარადი. ანუ ის გვამიდა საბოლოო ჯამში რომ თვისობრივი რევოლუციური რადიკალური გარდაქმნები ფუძნდება ქართულ ლიტერატურულ სივრცეში, ქართული ლიტერატურული მოდერნიზმის შემოსვლით და დაფუძნებით, როდესაც ხდება აბსოლუტური ძირეული ჟანრობრივი განახლება ერთი მხრივ და ზოგ შემთხვევაში ახალი ჟანრების დაფუძნება. და ბოლოს როგორ შეიძლება შევაფასოთ, როგორ უნდა მოვახდინოთ პერიოდიზაცია ქართული მოდერნიზმის. ალბათ ჩემი აზრით შესაძლებელია ავიღოთ მაინც დათარიღება ქართული მოდერნიზმის საორიენტაციო დავიღოთ დაახლოებით 1900-იანი წლებიდან 1930-იანი წლების შუახანებამდე. იმდენად რამდენადაც 900-იან წლებში უკვე მოდერნისტული ტენდენციები ჩნდება ქართულ პროზაში, მეახედველობაში მაგ ნიკოლაძის მინიატურები და ნოველები იმპრესიონისტული ტიპისა, ასევე მხედველობაში მაქვს მიხეილ ჯავახიშვილის მოთხრობები და ნოველები, სადაც ეს არის გარკვეული ტენდენციები, სადაც გვაქვს ეს ფსიქოანალიტიკური ნაკადები, მაგრამ შემდგომ უკვე 10-იან წლებში თვისობრივად 10-იან წლების შუახანებში უკვე ხდება ქართული ლირიკის მოდერნიზაცია და განახლება. მხედველობაში მაგ 1915 წელს გამოცემული გალაქტიონის ლირიკის სიმბოლისტური ლექსებისა, შემდგომ უკვე 20-იან წლებში ეს ქართული ექსპრესიონიზმი შემოდის ქართულ მწერლობის სივრცეში, ქართული სხვა მოდერნისტი ავტორები და ეს მოდერნისტული ტიპის ტექსტები, თქვათ, უკვე მთელი 20-იან წლების განმავლობაში, თქვათ, მეტნაკლებად იქნება და ეს სადღაც უკვე 30-იან წლების დასაწყისში მაინც გვაქვს ჩვენ მაინც მოდერნისტული ესთეტიკით და პოეტიკით შექმნილი ტექსტები, კერძოდ მხედველობაში მაგ კონსტანტინე გამსახურდიას მთვარის მოტაცება და სადღაც 30-იან წლების დასაწყისისთვის უკვე კონკრეტული ობიექტური და სუბიექტური მიზეზებიდან გამომდინარე ქართულ მწერლობაში მოდერნისტული ესთეტიკა და ტენდენციები ცხადია ქრება. ამას თავისი კონკრეტული მიზეზი აქვს. ერთი კონკრეტული თარიღი შეგვიძლია დავასაუბროთ 1932 წლის კომუნისტური პარტიის ცნობილი კრება, სადაც ერთხელ და სამუდამოდ განისაზღვრა ეგრეთ წოდებული სოციალისტური რეალიზმის ასე ვთქვათ კონცეფცია და ცხადია ეს იყო თავსმოხვეული ქართველი მოდერნისტებისათვის და ქართველი მოდერნისტები ცხადია იძულებულნი არიან უარი თქვან მოდერნისტულ ესთეტიკურ პარადიგმებსა და მოდერნისტულ პოეტიკაზე. გარდა ამისა, სხვა ობიექტური ფაქტორი არის ის, რომ 30-იან წლების შუახანებისთვის ქართველი მოდერნისტი ავტორები ფიზიკურად უკვე განადგურებულნი არიან, ეს ფაქტორიც უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც ჩვენ მოვხაზავთ ქართული მოდერნიზმის ასე ვთქვათ დასასრულ თარიღს.
რამდენადაც რეპრესირებული არიან ჯავახიშვილი, ცისფერყანწელები, ზოგი შინაგან ემიგრაციაში იგივე ერეკლე ტატიშვილი, იგივე ნიკოლოზ კიპაინძე, იგივე ვალერიან გაფრინდაშვილი, რობაქიძე მოგეხსენებათ დევნილობაშია გერმანიაში. ხოლო კონსტანტინე გამსახურდია, გიორგი ლეონიძე ისინი ცვლიან უკვე პარადიგმებს და წმინდა ნაციონალურ პარადიგმებს აფუძნებენ ერთი მხრივ იგივე გალაქტიონის, ოდესაც ხდება წიაღსვლები უკვე საკუთრივ საქართველოს ისტორიის, ასე ვთქვათ, წიაღში და იქიდან ხდება გამოხმობა ახალი ნაციონალური პარადიგმისა. და ამდენად ასეთ ვითარებაში ქართული მოდერნიზმის ადგილი აღარ რჩება და სადღაც შეიძლება მოუხაზოთ 1930-იანი წლების შუახანები, რითაც შეგვიძლია თქვათ დაახლოებით თარიღა დავათვალოთ, თქვათ განსაზღვროთ დათარიღება ქართული მოდერნიზმის დასასრულისა. ანუ თქვათ შეგვიძლია ვიმეორებ ავიღოთ დათარიღების თვალსაზრისით, თარიღები 1900 წლიდან 1930-იანი წლების შუახანებამდე. თუმცა რა თქმა უნდა, კულმინაცია ქართული მოდერნიზმისა ეს არის ემთხვევა ძალსახად საქართველოს დამოუკიდებლობის წლებს 1918-1920 წლებს და ასევე გრძელდება ეს კულმინაცია 20-იანი წლების პირველ ნახევარში. ეს ყველაფერი რაც შეიძლებოდა თქმულიყო აი ამ ასე ვთქვათ დღევანდელი გამოსვლის ფორმატში ქართულ მოდერნიზმთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.